დღეს 22 საათზე ხალხის რჩეული სუპერ ტანდემი ლევან საგინაშვილმა იგივე ჰალკმა საჩემპიონო ქამარი მოიგო. გოდა ახლა ლევანს აქვს ქამარი და ურო. ხარისხიანი გეკეთათ, არჯობ და აურზაურსა. შენ თბილისიდან მასწავლი ჩოხატაურში. დიდი მადლობა რომ ეგეთი პატივი მეცირა. კარგი, ალე, კარგი. ჯები ხარ ჯერ ჩემპიონატზე გერმანიაში. გერმანიაში. უდოსთან. ჰარ უნდა იათა გალარ ზაფერლერლა დალი ბოლარ. სასადა ცეკრობა მიწის ბეებს. დეხამე ზრომენ შვიდობება. პირველმა დრუსოსკი ძრხაცი თელი მოს. დღეს პატაგულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.